ეს ბიბლიოგრაფიულ იშვიათობად ქცეული გამოცემები, ისტორიული ფოტოები და პირადი ნივთები ქართველ ფილოლოგს, ლიტერატურათმცოდნეს, აკადემიკოსსა და მეცნიერების დამსახურებულ მოღვაწეს კორნელი კეკელიძეს ეკუთვნის. მის მანაშრომებმა ქართული ფილოლოგიური მეცნიერების პრესტიჟი მთელ მსოფლიოში აამაღლა, იკვლევდა ქართულ ბიზანტიურ და სპარსული ლიტერატურის ურთიერთობებს, მუშაობდა ძველი ქართული ლიტერატურისა და ხალხური სიტყვიერების საკითხებზე. შეუფასებელია მისი ამაგი ისტორიოგრაფიაშიც. კორნელი კეკელიძეს აქვს საგანგებო კვლევები ძველი ქართული დამწერლობის, წელთაღრიცხვის, კალენდრის, სტამბისა და ქართული წიგნის ბეჭდვის ისტორიაზე. ამიტომ ეს მემორიალური კაბინეტი ყოველთვის მკვლევართა დიდ ყურადღებას იპყრობს. განსაკუთრებით მდიდარია კორნელ კეკელიძის პირადი ბიბლიოთეკა ლიტურგიული ლიტერატურით. მოგეხსენებათ, რომ კორნელ კეკელიძე სწავლობდა კიევის სასულიერო აკადემიაში. მისი მასწავლებელი იყო ცნობილი პროფესორი დმიტრევსკი და კორნელ კეკელიძე მისი გამორჩეული სტუდენტი იყო. და მისი გარდაცვალების შემდეგ კეკელიძეს შესთავაზეს კიდევაც მისი კათედრაზე მუშაობის გაგრძელება, მაგრამ ბატონმა კორნელიმ საქართველოში ირჩია დაბრუნება, რადგან თვლიდა, რომ ჩემი საქმე საქართველოში არისო. აი ეს წიგნი სწორედ არის დიმიტრიევსკის ნაჩუქარი, მისი ავტოგრაფია, სადაც წერს გულთბილი წარწერა აქვს და თავის მოსწავლეს უძღვნის აი ლიტურგიული ხელნაწერების აღწერილობას. მეცნიერის გარდაცვალების შემდეგ 1962 წელს არქივი მისმა ოჯახის წევრებმა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს გადასცეს. ამჟამად მემორიალურ კაბინეტში 2436 წიგნი და პერიოდული გამოცემა ინახება. ქართული წიგნებიდან მნიშვნელოვანია, გარდა იმისა, რომ დაცული აქვს კორნელ კეკელიძის ქართული ლიტერატურის ისტორიის პირველი გამოცემა, ასევე დაცული არის ვახტანგ მეექვსის სტამბისთან გამოსული ვეფხისტყაოსანი. ეს მისი პირადი საკუთრება იყო, რომელიც მნიშვნელოვანია იმით, განსაკუთრებით იმით არის მნიშვნელოვანი, რომ დაკარგული ჰქონია ნაბეჭდი საკმაოდ 20-მდე გვერდი და ხელნაწერით არის აღდგენილი და ეს არის მე-19 საუკუნის ხელნაწერის გვერდები. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ბევრი მემორიალური კაბინეტია, რომლებშიც საარქივო მასალების დახარისხება და ახალი ფორმატით დალაგება მიმდინარეობს. აქ დაცული მასალა კი ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის ხელმისაწვდომია. კორნელი კეკელიძის ნაშრომია იერუსალიმის განჩინება მე-17 საუკუნისა 1912 წელს გამოცემული. ეს არის მნიშვნელოვანი ნაშრომი კეკელიძისა და სხვათა შორის მისი სადიპლომო ნაშრომით რუსულ ენაზე იყო შესრულებული. ეს წიგნები კი, როგორც მოგახსენეთ, მდიდარი არის მეთქი ლიტურგიული ლიტერატურით. ეს არის პეტრე ლებედევის წიგნები. აი ესეც ბატონი კორნელის 1908 წელს გამოცემული წიგნია ლიტურგიული ძეგლები. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საბიბლიოთეკო დეპარტამენტის ხელმძღვანელი ნანა თარგამაძე შემოქმედებით ჯგუფთან ერთად ახლა მეცნიერის პირადი არქივის ელექტრონული ბაზის შექმნაზე მუშაობს. როგორც თავად ამბობს, უახლოეს მომავალში დაინტერესებული პირებისთვის საარქივო მასალის ელექტრონული ვერსიაც ხელმისაწვდომი იქნება.